Aslan Abbasidzes ჰქონდა მშვენიერი დამოკიდებულება თურქეთის ხელისუფლებასთან. გულის ოპერაცია მან გაიკეთა თურქეთში და თურქეთის პრეზიდენტმა მის მოინახულა ოპერაციის შემდგომ და ვიცით რომ იქ არც თურქული კაპიტალი იყო იმ დროს აჭარაში და არც ინვესტიციები ხორციელდებოდა, ანუ ისეთი ექსპანსიური პოლიტიკა არ იყო და წარმოიდგინეთ, მიუხედავად ამისა ინარჩუნებდა ის ამ პოლიტიკას. სწორედ ამით იყო განპირობებული, რომ ზვიად გამსახურდია მხარი დაუჭირა სწორედ ასლან აბაშიძის კანდიდატურას, როდესაც ის უნდა მისულიყო აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის თავმჯდომარედ. მიყვარს მიგიბმოგიბლა, რომ წყდება აჭარის ბედი. პირდაპირ კითხვით. აჭარის ბედი ეს იგივე საქართველოს ბედია, მეგობრო. აჭარის დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, ჩვენი ეროვნული პოლიტიკის ინტერესებიდან გამომდინარე, მე მიმაჩნია, რომ ბატონი ასლან აბაშიძეს, ბატონ ასლან აბაშიძეს არ ახლავს ალტერნატივა დღეს, რომ იგი უნდა აირჩიოთ თქვენ აჭარის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარედ. აი ამიტომ მე მოგიწოდებთ იყოს კენჭის რაღია, რათა დავინახოთ, ვინ სად დგას, ვინ რა არის, ვინ ვინ არის და ვინ როგორ ემსახურება თავის სამშობლო საქართველოს. აი ეს არის ჩემი წინადადება. მე მოგიწოდებთ გადავიდეთ აი ამ საქმიან ნაწილზე და განვიხილოთ კონსტიტუციური შესრულება. არ ყოფილა რომ ზვიად გამსახურდიამ წარადგინა ასლან აბაშიძემ, რომ ასლან აბაშიძემ შეუნარჩუნა საქართველოს აჭარა და შემდგომ, როდესაც სააკაშვილმა მოახერხა იქ ცვლილებები, წავიდა გათურქება აჭარის. და ასლან აბაშიძე გარდა იმისა, რომ იქ არ ახორციელებდა ისლამიზაციას, მან და ბადრი პატარკაციშვილმა, ერთ-ერთმა დიდმა ქართველმა და მეცენატმა უამრავი პროექტი განახორციელეს იქ, რომ ხალხი დასაქმებულიყო. ალბათ თქვენ ვერ ნახავთ ცაფში იქ ათასობით ადამიანს, რომლებიც გადადის სამუშაოდ, იმიტომ რომ ამის პრობლემა მაშინ არ იყო. ხარული ვარ, რომ აი ასეთნაირად ვითარდება აჭარა დღეს. მოვილაპარაკეთ ბატონ ასლანთან სხვადასხვა ფორმებით ერთად განვავითაროთ აქაური მეურნეობები და მე მგონი, რომ ჩვენ შევიტანთ გარკვეულ წილს აჭარის განვითარებაში. აი მე მივესალმებოდი, რომ ბადრი პატარკაციშვილისნაირად აზროვნებდეს ქართველი ბიზნესმენები. ბადრი პატარკაციშვილის ფრაზები, რომ ჩვენ აქ უნდა განვავითაროთ მეურნეობა, ეს არის სწორედ სახელმწიფოებრივი პოზიცია. და არა ბორდელიზაცია და ისლამიზაცია აჭარის, რომელიც დღეს ხორციელდება ფართო მასშტაბებში. დღეს ჩვენ სამწუხაროდ ის რეალობა გვაქვს, რომ აჭარლები არიან დამოკიდებული თურქეთზე. თურქეთში გადადიან სამუშაოდ და ვეღარ იღებენ ხმას იმ ექსპანსიის წინააღმდეგ, ვინაიდან ისინი დაკარგავენ სამუშაო ადგილებს. ჩვენ გვჭირდება მემედ აბაშიძის და ასლან აბაშიძის გზა, რომელმაც მოიტანა დღეს აჭარა საქართველოდან და ის